პროექტი დაფინანსებულია გაეროს ქალთა ორგანიზაციის გენდერული თანასწორობის ფონდის მიერ. დღევანდელ გადაცემაში ძირითადად ვისაუბრეთ ქუთაისის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს მიერ ეფექტური გენდერული პოლიტიკის ხელშეწყობისათვის. ჩვენი სტუმრები არიან თეონა გოგიშვილი, გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრი, ბატონი თამაზ კიკვაძე, ქუთაისის საკრებულოს დეპუტატი და ასევე გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრი და ხათუნა გოგუა, ფონდ სოხუმის თანამშრომელი, პროექტის ასისტენტი. აი, ძალიან მინდა რომ მსმენელებს მოუთხოთ იმის შესახებ, თუ გენდერული საკონსულტაციო საბჭოს მიერ რა სახის ღონისძიებები იყო ჩატარებული, რამაც შემდგომი სამუშაო გეგმები დასახა და გამოკვეთა რაღაც პრობლემები, რისი გათვალისწინებელ სამუშაო აუცილებელი შეიქმნა. მოგესალმებით, მივესალმებით ზურფას რადიო მსმენელს. გენდერული საკონსულტაციო საბჭო ორი წელიწადზე მეტია საქმიანობს და დღიდან შექმნისა ძალიან აქტიურად ჩავებით სხვადასხვა ღონისძიებების განხორციელებაში, რაც გულისხმება, რომ ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ გენდერული საკითხები იყოს უფრო გააქტიურებული და რაღაც გარკვეულ შედეგებს მივაღწიოთ. რა თქმა უნდა, ეს არის ერთობლივი საბჭო, რომელშიც სხვადასხვა სფეროში მოღვაწე წარმომადგენლები საქმიანობთ და ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი ბირთვი არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად არის, რა თქმა უნდა, ადგილობრივი თვითმმართველობა და კონკრეტულად კი საკრებულოს დეპუტატები, რაც ერთობლივი გუნდი ქმნის იმის საშუალებას, რომ ჩვენს მიერ შემუშავებული პროექტები იქნება თუ კონკრეტული წინადადებები უკვე მათი ძალისხმევით და უშუალო აქტიურობით განხორციელებული იქნას და მიღებული ასახული იქნას შესაბამის დოკუმენტებში, კონკრეტულად კი რა თქმა უნდა ბიუჯეტში, რაც ძირი არის და საფუძველი იმისა, რომ აქტივობები უფრო აქტიურად და მართლაც რეალურად იყოს განხორციელებული. რაც შეეხება კონკრეტულ საქმიანობებს, ანუ ამ პროექტის ფარგლებში განხორციელდა რამოდენიმე აქტივობა ერთობლივად ფონდის სოხუმის თანადაფინანსებით და ადგილობრივი ბიუჯეტის ჩართულობით, მაგრამ მე კონკრეტულად მინდა გავამახვილო ყურადღება მნიშვნელოვან საკითხზე, რაც ჩვენთვის ჩვენი საუბრის თემა არის, ეს არის ადგილობრივი ბიუჯეტი. ადგილობრივი ბიუჯეტის შემუშავებაში საზოგადოებას მოეხსენება, რომ აქტიურად უნდა იყოს ჩართული ადგილობრივი, უნდა იყოს ჩართული ადგილობრივი მოსახლეობა და ძალიან ნიშანდობლივია და მნიშვნელოვანი, რომ მათი რეკომენდაციები იყოს გათვალისწინებული. ამიტომ სხვადასხვა პროექტები ხორციელდება ამ თვალსაზრისით, რომ მოსახლეობა უფრო გააქტიურდეს და ჩვენი კუთხითაც ჩვენც ვცდილობთ, რომ კონკრეტულად გენდერული საკითხებიზე იყოს გამახვილებული ყურადღება. მაგრამ ჩვენ შევეცადეთ, რომ ეს არ აგვეღო ჩვენს თავზე და ის წინადადებები, რასაც ჩვენ ვიმუშავებთ ხოლმე, არ იყოს უშუალოდ ჩვენიდან გამომდინარე. ამიტომ რამდენიმე სახის სამუშაოს ვახორციელებთ მანამ, სანამ წინადადებებს შევიმუშავებთ. ერთ-ერთი ესეთი საკითხია, ერთ-ერთი ესეთი აქტივობა არის ის, რომ ვეცნობით წინა წლის ბიუჯეტს და ვიხილავთ და ვეცნობით და ვაანალიზებს მას ბიუჯეტს გენდერული ასპექტების თვალსაზრისით და ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო ასევე კვლევა, რასაც ვახორციელებთ საბჭოს წევრები, რაშიც იგულისხმება ფოკუს ჯგუფებთან შეხვედრები, სხვადასხვა საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლებთან და ასევე ჩაღრმავებული ინტერვიუები. სწორედ ამ ასეთი კვლევების საფუძველზე შემუშავდა 2015 წლის ბიუჯეტის შემუშავებამდე ჩვენი რეკომენდაციები და ნაწილობრივ მოხდა მათი გათვალისწინება და ესევე მოვემზადეთ ჩვენ 2016 წლის ბიუჯეტისათვის. შევხვდით საკმაოდ საინტერესო ჯგუფებს, მაგალითად მე პირადად მომიწია სტუდენტებთან საქმიანობა, ურთიერთობა სტუდენტების მიერ შემდგარ ფოკუს ჯგუფმა ძალიან საინტერესო წინადადებები მოგვაწოდა და ეს აისახა ჩვენს წინადადებებში. ასევე შესაბამისად იყო შეხვედრები არასამთავრობო სექტორთან, მედია საშუალებებთან და ზოგადად აქტიური საზოგადოების აქტიური ფენის წარმომადგენლებთან და ეს მომზადებული შეჯერება მოხდა უკვე თვითონ საკონსულტაციო საბჭოს სხდომებზე და უკვე გამზადებული დოკუმენტი მივაწოდეთ თვითმმართველობას, ქალაქის მერიას, რომ შესაბამისი ასახვა ჰპოვოს. მე უბრალოდ მინდა გავამახვილო ყურადღება ბევრს ამ საკითხზე არ ვისაუბრებ, უბრალოდ მინდა რომ ზოგიერთი წინადადება, მაგალითად რაც ეხება
საბავშვო ბაღებს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების პერსონალის ამაღლებას, კვალიფიკაციის ამაღლებას გენდერული თვალსაზრისით, ეს ჩვენ გვქონდა დაახლოებით ამ საკითხს ვეხებოდით წინა წელს, ანუ მინდა ვთქვა უბრალოდ, რომ ზოგიერთი საკითხი რჩება შეიძლება ისევ ჩვენს რეკომენდაციებში, თუმცა არის საკითხები, რაც სიახლეა და ფიქრობ საკმაოდ საინტერესო იქნება და მნიშვნელოვანი, თუ კი მათი გათვალისწინება მოხდება ბიუჯეტში. მაგალითად, ახალი წინადადება ჩვენის თვალსაზრისით, ჩვენ წინადადებებში სოციალური ტაქსების სერვისის შექმნა. Ну, ამაზე რამდენად შეძლებს თვითმართველობაც, რომ ჩართული იქნეს, ვისაუბრებთ ამ საკითხზე. ასევე ჩვენ მქონდა საკითხი, როდესაც ხდებოდა ბავშვთა მკურნალობა და მედიკამენტებით უზრუნველყოფა, თუმცა და ასევე წინასწარი კვლევა ბავშვების ადრეულ ასაკში ბავშვთა გამოკვლევა კონკრეტულ დაავადებების მიმართ და ეგ საკითხი რჩება, თუმცა ცოტათი და საკმაოდ წარმატებულად განხორციელდა, თუმცა ცოტათი ცვლილებები განიცადა. ახალგაზრდებიდანაც საკმაოდ საინტერესო წინადადებები წამოვიდა სპორტულ აქტივობებთან დაკავშირებით. ესეც აქტუალური იყო წინა წლის განმავლობაში, იმიტომ რომ ჩვენ ერთობლივი საზაფხულო ბანაკი განვახორციელეთ სპორტსმენ ბავშვ ახალგაზრდებთან და ფონდის ოხუმისა და მერიის თანადაფინანსებით. ასე რომ ზოგიერთი საკითხი აქტუალურია, საკმაოდ წარმატებული იყო წინა წელს და ვფიქრობ ეს ურთიერთობა გაგრძელდება. სიახლეებზე კი ალბათ კიდევ ვისაუბრებთ. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. აი ბატონ თამაზ, იქნებ ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა ასპექტები არის გათვალისწინებული გენდერული ბიუჯეტის კუთხით 2016 წელს და რას გაუწევთ ლობირებას იმისათვის, რომ მივიღოთ შესაბამისი ბიუჯეტი. ეხლა როგორც აღნიშნა ჩვენი გენდერული სამოქალაქო საბჭო, შეგვიძლია უკვე ორი წელი არა, ჩვენთან ორი წელია და ჩვენ 2016 წელს ბიუჯეტში გასათვალისწინებელი საკითხები ამ საბჭომ იმჩილა, ამ საკითხებზე კი გვაქვს სერიოზული პროექტები, ვიგებდი იმისათვის, რომ ჩაიდოს ეს მომავალი წლის ბიუჯეტში. ჯერ ყურადღება იქეთქება, უნდა მივაკუთვნოთ, რომ მივიღოთ სპეციალური მათი წარმომადგენელი ამ საბჭოში მოვლინდა ერთი თანამშრომელი, რომელიც უშუალოდ მერიასთან ერთობლივად იმუშავებს და ითანაშრომლებს, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად. ჩვენ რამდენიმე საკითხზე მინდა შევჩერდე, რომელიც უკვე თითქმის გადაწყვეტის სტადიაშია. ჩვენ იცით, რომ ბიუჯეტი ჯერ არ არის საბოლოოდ ფორმირებული. ბიუჯეტი სადღაც 10 დეკემბრამდე უნდა საბოლოოდ გადმოეცეს საკრებულოს დასამტკიცებლად. და ამ ეტაპზე ჩვენს მიერ არის შეტანილი ესეთი საკითხები, როგორიცაა მაგალითად განათლების კუთხე, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების პერსონალის კვალიფიკაციის ამაღლებაზე, გენდერული კუთხით აქ თანხა ახლობით 5000 და რამდენიმე, ახლა თანხებს აღარ ჩამოთვლით ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს თანხები შეიძლება შეიცვალოს მედობისგან და ნაკლებობისგან, მაგრამ ფაქტია, რომ ყველა ამ საკითხზე თანხა არის ბიუჯეტში გათვალისწინებული. მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებისათვის საგანმანათლებლო ტენდერების ჩატარება გენდერული თანასწორობის საკითხებზე ეს წინა წლებში პრაქტიკა ქონდა ჩატარდა და მომავალ წლის ბიუჯეტშიც არის გათვალისწინებული. ნუ ტელევიზიაში გენდერულ თემებზე საკითხების გაშუქებისათვის გენდერული თანხა არის გათვალისწინებული. შემდეგ ძალიან აღინიშნა ბალბატონ მაგალითად, მაგრამ მე მაინც მინდა რაღაც უკვე გადაწყვეტილად შეიძლება ჩაითვალა. აუდიზმით ეპილეფსიი დაავადებულ ბავშვთა მკურნალობის გამოკვლევებისა და შემდგომი მათი მკურნალობისათვის თანხა. შემდეგ მრავალშვილიან და მარტოხელა ოჯახებისათვის, ოჯახის პირველ კლასელი ბავშვებისათვის ერთჯერადი ფინანსური დახმარება, საგანცერო ნივთებთან მიმართებაში ეს საკითხიც განაწყვეტილად უნდა ჩავთვალოთ, რაც იქნება გათვალისწინებული მომავალ ბიუჯეტში. შემდეგ ფსიქორეაბილიტაციის პროგრამა, ეს პროგრამები ფსიქოლოგების ფსიქოლოგიის მოწვევა და თანამშრომლობა ამ კუთხით. ძალადობის ხელთა, ოჯახური ძალადობის ხელთათვის პირველად დახმარებისათვის უზრუნველყოფა და 1-დან 2 დღემდე მათთვის თავშესაფრის გამოყოფის საკითხი, ესეც დაახლოებით ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხი. შემდეგ, ნუ პანდოსების მოწყობა და ეგ ისედაც იყო ჩათვლილი, ეგავე დაყენებული ეს. ეხლა მე მინდა და აქვე აღნიშნა, რომ ჩვენი ბიუჯეტი, რომელიც უკვე პროექტი არსებობდა შემოგამილი არის საგრაბულოში, გენდერულია თავისი მიმართებით. გენდერულია იმის გათვალისწინებით, რომ ბევრი პროგრამები და საკითხები არის
გათვალისწინებული ბიუჯეტი, რომელიც წინა წლებშიც იყო და ეხლა დაემატა ეგ ფინანსურად გაძლიერდა ეს მოკლები. ეს მხედრობაში მაგ ბრავაშვილიანი ოჯახების და ბავშვებისთვის დახმარების საკითხები, ძირითადად სოციალურ დაუცველი ოჯახებისადმი მედიკამენტებით უზრუნველყოფა და ამაში თანხები არის, წინაცეთა შედარებით გაზრდილი არის ამ კუთხით ფინანსები. მრავალშვილიან 4-ზე მეტი ბავშვები, ვისაც ყავს მრავალშვილიან დედებისათვის, სოციალურ დაუცველთათვის თანხებია გამოყოფილი ამ კუთხით 40 ლარი ყოველთვიური და სხვა შემთხვევაში თითოეულ ბავშვზე 30 ლარი. შემდეგ 5 და 6 ბავშვის მეტი ბავშვებისათვის ეჯერადი დახმარება არის კიდე წლის განმავლობაში 700 ლარამდე თითოეულ ოჯახზე. შემდეგ ბევრი საკითხები, მათ შორის აღსანიშნავია ახლა რომ გამოყოფთ სპორტული კუთხით ქალთა აქტივობა და კუთხით დაფინანსება. შემდეგ კულტურული ღონისძიებებში ქალთა შემოქმედებითი შემოქმედების პოპულარიზაცია, ქალთა ნახატების გამოფენა. მოგეთ არის ძირითადი საკითხები, ძირითადი მომენტები, რომელსაც ითვალისწინებს უკვე ახალი ბიუჯეტი. და მთავარია, ჩვენ გვინდა რომ ბიუჯეტში გამოჩნდეს მუხლი პრიორიტეტი გენდერული კუთხი და გენდერული პოლიტიკის გატარების თვალსაზრისით. აი ეს არის ძირითადი მიმართულება, რომელიც უკვე ბიუჯეტში, აი ამ სამუშაო პროცესშია ახლა, სამუშაო ჯგუფი რომელიც მუშაობს, მას დამატებითი მიეცათ კიდე ამ საკითხებს შეიძლება სწორად და ამიტომ ვიმედოვნებ, რომ ეს საკითხები ასახოს პოლებს მომავალ ბიუჯეტში. იმედია უშუალოდ ის საკითხები, რომელიც განსაკუთრებულ მდგომარეობაში მყოფებს, ანუ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებს, მედიკამენტებით სოციალურ დაუცველ ოჯახებსა და რაღაც ამდაგვარ საკითხებს ითვალისწინებს, იქნება არაშეკვეცილი პირიქით უფრო გაზრდილი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ნამდვილად ჭირდებათ დახმარება და თანაც სერიოზული დახმარება და აი სწორედ ჩვენ ახლა ვინცავართ იქ საგანგულო წევრები აი ამ საორგანიზაციო ჯგუფში, სწორედ ლობირებას უწევთ ამ მიმართულებით, ამ დასმულ საკითხებს, პროექტებს, რომ ბოლომდე იქნას გათვალისწინებული ბიუჯეტი და საყოფოს მან რეალობაში. დიდი მადლობა ბატონო თამას. მოგახსენებათ 25 ნოემბრიდან 10 დეკემბრის ჩათვლით მიმდინარეობს საერთაშორისო კამპანია ქალთა მიმართ სალადობის ნაუდებ, რომელსაც უკვე წლებია უტოლო ჰუმანიტარული ფონდი სოხუმი ჩართული არის. იქნებ ხათუნამ გითხრას ამ კამპანიის შესახებ, როგორ დაიწყო ჩვენს ქალაქში წელს ეს კამპანია, როგორ მიმდინარეობს, ასახის ღონისძიებებია დაგეგმილი, რა გაკეთდა ან რა გაკეთდება და ესე შემდეგ. მოგესალმებით. როგორც აღნიშნულია, კამპანია დაიწყო ქალთა მიმართ სოფლიო კამპანია არის. ეს კამპანია 25 ნოემბერს იწყება და მთავრდება 10 დეკემბერს. ზოგადად ჩვენი ორგანიზაცია უკვე 10 წელზე მეტია ჩართული არის საკონსულტაციო საბჭოს, შესაბამისად გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი პრიორიტეტი ნამდვილად არის ქალთა მხარდაჭერა, გაძლიერება და ქალთა ძალადობის პრობლემას აგვიქვამთ როგორც სერიოზულ პრობლემას, აქედან გამომდინარე აქტიურად ჩაება ამ კამპანიაში. 25 ნოემბერს კამპანია აქციით დაიწყო კამპანიის გახსნა, ჩატარდა ჩვენი ორგანიზებით დასავლეთ საქართველოს 6 ქალაქში და რა თქმა უნდა ჩვენც ჩავერთეთ. იმავე დღეს ბიურის ხდომაზე საგრებო ასე ვთქვათ საბჭოს თავმჯდომარე ქალბატონ მეირმა პეტრიაშვილმა ინფორმაცია გაავრცელა, რომ დაიწყო ასე ვთქვათ ეს კამპანია თეთრი ლენტებით, როგორც სიმბოლო ამ კამპანიისა, შეუერთდა ყველა ამ კამპანიას და ეს იყო საბჭოს პირველი ასე ვთქვათ ნაბიჯი ამ კამპანიაში ჩართულობის შესახებ. რაც შეეხება დანარჩენ აქტივობებს, თეონაც ესწრებოდა არასამთავრობო ორგანიზაციების ყოველთვიური შეკრება ეწყობა და იქაც სადაც დამოკრილი იყო თითქმის ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ქუთაისში მოქმედებს, ამ არასამთავრობო ორგანიზაციების შემოგვერთნენ. დაგეგმილი ასევე შეხვედრები მერის, ადმინისტრაციული სამსახურის წარმომადგენლებთან, საინფორმაციო სექტორის წარმომადგენლებთან საკრებულოში, უნივერსიტეტის შეხვედრები სტუდენტებთან, ლექტორ-მასწავლებლებთან, ასე ვთქვათ რამდენიმე IP ჩაერთო კიდე, სპორტული IP, ფიქრობთ ბაგაბაღების საიპების ჩართვასაც და ასე რომ ფიქრობთ რომ მოიცავთ საზოგადოებით სხვადასხვა სპექტს ამ ჩართულებით, ამ კამპანიაში ჩართულებით. რადგანაც თვითონ ძალადობის პრობლემა იმდენად მწვავეა და სერიოზულია, რომ ეს იძლევა ასე ვთქვათ იმის საფუძველს და საფუძველს, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი უნდა, მეტმა ადამიანი უნდა გამოხატო სოლიდარობა და აღიაროს, რომ ეს პრობლემა მართლაც არის მასშტაბური, სერიოზული და მას სჭირდება პრევენციული მექანიზმების შემუშავება.
აქ წინა გამოსვლებში იყო საუბარი საერთოდ ზოგადად გენდერულმა საბჭომ რა გააკეთა ის რეკომენდაციები, რომელიც ასე ვთქვათ ჩვენ შევიმუშავეთ საერთოდ გენდერულმა საბჭომ შევიმუშავეთ, თავისთავად მიმართულია იქითკენ, რომ ერთ-ერთი მთავარი საკითხი ქალთა მიმართ ძალადობის პრობლემას პრევენცია გაუკეთოთ. მე ჯერ არ დარწმუნებული ვარ რატომღაც, რომ წლევანდელი ბიუჯეტი გენდერულად ბევრად უფრო ცნობიერი იქნება, ვიდრე წინა წლებში, თუმცა შეიძლება ამბობენ და მეთანხმები იმას, რომ რა თქმა უნდა ქუთაისის ბიუჯეტს ჰქონდა გენდერული საკითხები გათვალისწინებული, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ უფრო მეტად იყოს ეს გენდერული საკითხები ასპექტები გათვალისწინებული. ამიტომ ქალთა მიმართ ძალადობის, ასე ვთქვათ, ძალადობის მსხვერპლის დახმარებაზე უკვე ჯერ დანამდვილებით შეიძლება ვერ ვილაპარაკებ, თუმცა არის საუბარი იმას, რომ ბიუჯეტში შეიძლება გარკვეული თანხები და ეს იქნება, ასე ვთქვათ, გენდერული საბჭოს მხრიდან წამოსული წინადადებების ასახვა, იმიტომ რომ ყველა ის წინადადება და რეკომენდაცია, რომელიც საბჭომ შეიმუშა, მოდის ასე ვთქვათ საზოგადოებიდან. თეონამ თქვა, რომ ჩვენ წინა პირობა ეს იყო, რომ კვლევები ჩავატარეთ თვითონ საზოგადოებას, რამდენად ჭირდება ეს საკითხები და რამდენად არის მოთხოვნადი, ანუ არის თუ არ ეს აქტუალური, და სწორედ ამ კვლევებმა ცხადყო, რომ დიახაც, რომ არის აქტუალური და საჭირო, და ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენ საზოგადოების ხმა მიგვაქვს, ასე ვთქვათ, იმის ბიუჯეტამდე, რომ იქ სწორედ მათი მოთხოვნილება საჭიროება აისახოს, და ვფიქრობ, რომ ეს გამოგვივა წელს მითუმეტეს უფრო. მე მინდა აღნიშნო, რომ 25 ნოემბერს კულტურული ჰუმანიტარული ფონდის ოხუმი ყოველთვის იწყებს ამ კამპანიას მძიმე აქციით. მესაც უერთდებიან ახალგაზრდები, საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები და მე მქონდა შესაძლებლობა წელს ამ აქციაში მონაწილე რამდენიმე პიროვნება ჩამეწერა, მათ შორის ბრძანდებოდა ბატონი ალუ გამახარე, რომელიც ასევე გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრია და ჩვენ შეგვიძლია მოუსმინოთ მასთან საუბრის ჩანაწერს. არამარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ მთელ მსოფლიოში არის აქტუალური ეს თემა. შეიძლება მეტნაკლებად კავკასიაში და განსაკუთრებით საქართველოში ძალიან ეს პრობლემა, მაგრამ თუ ასე გულგრძნობით შევხედავთ ამას, არაფერი არ შეიძლება. ამიტომ აქცია არის დროული, კარგი, სწორი და მე არ შემეძლო არ შევეთებოდი ამას, როგორც ამ გენდერული საბჭოს ერთ-ერთი წევრი და ისე როგორც მოქალაქე რიგით. იმიტომ ჩვენ ყველა ოჯახებიდან უნდა დავიწყოთ, მეზობლებიდან, ნათესავებიდან უნდა დავიწყოთ, გავიხედოთ ირგვლივ, ვინ რა როგორ ექცევა თავის ოჯახს, ქალბატონს როგორ ექცევიან. რა თქმა უნდა, ყოველთვის იყო საქართველოში პატრიოტის მამდილო სადმე, მაგრამ გამონაკლისები ძალიან ბევრი არის ამ ბოლოს ჩემშეული ქვეყანაში და ძალიან ბევრი პლელობების არის სამწუხაროდ საუბედროდ და ამას არ შეიძლება გულგრძნობით უყურებდეს საზოგადოება. ამიტომ დღეს აქ ვარ თქვენთან ერთად, ყველა ამ ქალბატონებთან ერთად, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ცვლილების შეტანაში საზოგადოებაში ამ პრობლემის მიმართ. გარდა იმისა კონკრეტულად, რომ აქციები ვატაროთ, უნდა ვიმუშაოთ ადამიანებთან, საზოგადოებასთან, ორგანიზაციებთან, მონაცემები ნახეთ, რომელიც საგადასახადო ინსპექციას აქვს შეჯამებული, მომივიდა ეს ინფორმაცია ქალები და კაცების მიღებული შემოსავლის სამ ბოლოს სამი წლის განმავლობაში. არც ეს სახარბიელო სიტუაციაა, ძალიან ბევრი, აი კაცები ღებულობენ თითქმის ორჯერ მეტ ხელფასებს, ვიდრე ქალები, აი და თითქმის პრაქტიკულად და იგივე საქმეებს ეს დაქირავებულ სამსახურებში, სადაც თვითონ ქალი თვითონ თავის ბიზნესს მართავს, იქ აღმოჩნდა უკეთესი ვითარება. ანუ გამოდის, რომ თუ მეტი დამოუკიდებლობა ექნება ქალს თავის საქმე თვითონ წარმართოს, ისე ვითარება უკეთესია ამ შემთხვევაში. მის შემოსავალი ხო ოჯახს ხმარდება, კაცებს, შვილებს, შვილიშვილებს და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ დამაფიქრა ამან, რომ ჩვენ ალბათ მერიასთან ერთად უნდა დავსახოთ რაღაც გზები, უნდა იმართებოდეს პროცესი ამ და ქალების მდგომარეობის გაუმჯობესება საზოგადოებაში ნელ-ნელა უნდა იგეგმებოდეს და უნდა იმართებოდეს უკეთესობის საკენ. აქცია სიმწყეს ასევე ესწრებოდა სახალხო დამცველის რეგიონალური წმუნებული მადონა ბასილაძე, რომელიც თუმცა საუბრისას აღნიშნა, რომ ქალთა მიმართ ძალადობის საკითხებშიც გამო ხშირია მომართვიანობა. მის შეგვიძლია მასთან საუბრის შენაწერიც მოვისმინოთ. ძალადობის წინააღმდეგ მიმართული კამპანია, რომელიც დაიწყო 25 ნოემბერს და გაგრძელდება რამდენიმე დღის განმავლობაში, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც ქალთა მიმართ ძალადობის თემამ ძალიან მასშტაბური და ძალიან შემაშფოთებელი ხასიათი მიიღო. სახელმწიფომ განსაკუთრებით დიდი ყურადღება უნდა დაუთმოს ამ საკითხს, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა და მათ შორის ქალთა მიმართ ძალადობის და ასევე ოჯახში ძალადობის პრევენციის ევროპის საბჭოს კონვენციას ხელი მოაწერა, თუმცა ეს არ არის საკმარისი, ვფიქრობ, უფრო ეფექტური ნაბიჯების გადადგმა საჭირო. საჭირო ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები აქვს გაცემული სახალხო დამცველის აპარატს ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციის საკითხებთან დაკავშირებით.
მინდა აღნიშნო, რომ იმ დღეს ქუთაისში სპეციალურად იყო ჩამოსული ქალაქის ლეჩხუმიდან ცაგერის, უფროსო ცაგერიდან ლეჩხუმის ქალთა რეგიონალური კავშირის თავმჯდომარე ქალბატონი ნატო სილაგაძე, რომელმაც გითხრა, რომ სპეციალურად ჩამოვიდა ქუთაისში აქციაში მონაწილეობის მისაღებად. Რო გავიგე ნამდვილად დიდი სიამოვნებით შემოუერთდი და მასიურად უნდა ჩაერთოს რესპუბლიკის ქალბატონები ამ აქციაში და განსაკუთრებით მაღალმთიანი რეგიონის ხალხი. აი, რამდენად იკვეთება თქვენს რეგიონში ძალადობის ფაქტები? Ну, ახლა გამოაშკარავებულად მანდამაინც არა, მაგრამ შიგადაშიგა არის, აბა, როგორ არ არის, ყველგან არის. მინდა ჩემს სტუმრებს ვუკითხო, აი თქვენ როგორ თვლით, როგორც მოქალაქეები, როგორც თუნდაც გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრები, რამდენად აქტუალურია ჩვენი საზოგადოებისათვის აი ეს პრობლემა და რამდენად მნიშვნელოვანია იმ საქმიანობის გაწევა, რასაც თქვენ აკეთებთ, როგორც საბჭოს წევრები, როგორც ადამიანები, რომლებიც ამ კუთხით მუშაობთ წლების განმავლობაში. Да, ამატებდი იმას, რომ თვითონ საზოგადოებისთვის რა თქმა უნდა არის მწვავე ეს პრობლემა, თუმცა ვერ ვიტყოდი იმას, რომ ბოლომდე გაცნობიერებული და აღქმულია როგორც პრობლემა, იმიტომ იმდენად რამდენადაც მაინც არსებობს ჯერ კიდევ ეს სტიგმა, სტერეოტიპები, რომელიც ასე ვთქვათ, ზღუდავს ქალს და არაძლევს იმის საშუალებას, რომ საკუთარი პრობლემა გაიტანოს გარეთ, ოჯახს გარეთ და ასე შემდეგ. წინა წლის სტატისტიკა საერთოდ ქალთა მიმართ ძალადობის მიმართ იყო ძალიან ცუდი და უსაშინელი, შეიძლება ითქვას, რომ 21 ქალის მკვლელობა დაფიქსირდა წლევანდელი წელით, მთელი წელი არ არის შეჯამებული, მაგრამ მადლობა ღმერთს, მკვლელს ასე ვთქვათ, ლიკვიდაცია ქალების ხელა ციფრით არ არის, თუმცა ასე ვთქვათ, ქალთა მიმართ ძალადობის მაჩვენებელი მაინც მაღალია. ეს იმას ნიშნავს, რომ ფსიქოლოგები ასე განმარტავენ ყოველ შემთხვევაში, რომ ცოტა უფრო გამოფხიზდა საზოგადოება, ანუ ქალთა მომართვიანობა გაიზარდა, თორემ ძალადობა იყო, რა თქმა უნდა, უბრალოდ იყო ეს დახურული თემა და ახლა უფრო ცოტა მეტი გახსნილობა არის, მეტი გაძლიერდა ქალები და ამიტომაც იმატა მომართვიანობა. პარალელურად ჩვენ ვაწყლებთ სერიოზულ პრობლემებს, რომ პრევენციულ მექანიზმებზე როდესაც საუბრებთ, რა თქმა უნდა, აუცილებელი არის მთელი რიგი რეფორმები სხვადასხვა სფეროში. ძალიან კარგია, რომ ასე ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტრო გასულ წელს აქტიურად მუშაობდა, წელსაც ჯანდაცვის სამინისტრო ჩაერთო წელს ამ კამპანიაში თავისი ასე ვთქვათ აქტივობებით, იმიტომ რომ რატომღაც სახელისუფლებო სტრუქტურებს მიაჩნდათ, რომ ეს იყო მხოლოდ არასამთავრობო სექტორის ფუნქცია, მხოლოდ საგანმანათლებლო საუბრები იყო ამაზე საუბარი და ის, რომ აი პატრულის თანამშრომელს ჭირდება გადამზადება, რომ ფსიქოლოგების აქტიური ჩართვა ამ პრობლემის პრევენციაში, ამის აუცილებლობას რატომღაც ნაკლებად ხედავდნენ, თუმცა ეს ბოლო წლებია ამ ხრივ მეტნაკლებად მაინც იგრძნობა, ასე ვთქვათ, გარკვეული ნაბიჯები და ქმედებები და ეს თავისთავად ვფიქრობთ, რომ გამოიღებს შედეგს და მივა, თუმცა ჯერ კიდევ სერიოზული პრობლემაა, ასე ვთქვათ, კოორდინაციაში, იმიტომ რომ ცალკეული სფეროები შეიძლება გარკვეულ წლად მოქმედებენ, აკეთებენ გარკვეულ საქმეებს, მაგრამ ეს კოორდინაციის სქემა მაინც არ არსებობს და ცოტა ასე ვთქვათ, შედეგებზეც, რა თქმა უნდა, მოქმედებს, იმიტომ რომ სკოლებში არის საჭირო სერიოზული რეფორმები გასატარებელი. ჩვენ გვალი მაგიდები ქონდა ამ თემაზე, სკოლის პედაგოგები იყვნენ ჩართულები, მათ აღიარეს, რომ ძალიან ბევრი ბავშვი ყავთ ისეთი, რომლებიც იზრდებიან ძალადობის ქვეშ, მუდმივი კონფლიქტია მათ ოჯახში და ეს ბავშვები თავისთავად არიან განსხვავებულები თავის ფსიქოლოგიური სეგმენტებით და აქედან გამომდინარე გარკვეული ინფორმაციები ადრეული ასაკიდან ჭირდებათ და სასურველი იქნება თუნდაც სკოლებში, რომ რაღაცა 1 საათი კვირაში ან თვეში 1 საათი მაინც იყოს საუბრები ისე თემაზე, როგორიც არის ძალადობა და ასე შემდეგ. რაც შეეხება საპატრულო თანამშრომლებს, მათ უფლებამოსილება კანონით, რა ვთქვათ, გაუფართოვდა, თუმცა ფსიქოლოგიური კუთხით მათაც ჭირდებათ გადამზადება, იმიტომ რომ ახალგაზრდას გას ფოჩი ქონდა ეს მრგვალი მაგიდა და პატრულის თანამშრომელი ამბობს, რომ მე უბრალოდ ადამიანური თვალსაზრისით მიჭირ საუბარი, როდესაც განქორწინებაზეა საუბარი, თითქოს ეს იყო პროპაგანდა იმისა, რომ ჩვენ ხადაგებთ განქორწინებას და ეს არის ერთადერთი გამოსავალი, როდესაც ძალადობა მიდის ოჯახში. შეიძლება ეს სუბიექტური მოსაზრება იყოს ამ ადამიანის, მაგრამ როდესაც პოლიციის თანამშრომელი საუბრობს იმაზე, რომ მე არ გამომწერ ხოლმე დამცავ და შემაკავალებდებზე იყო ეს საუბარი, იმიტომ რომ ვიცი, რომ იქ ძალადობა არის, მაგრამ მინდა რომ შევინარჩუნო ოჯახი, ეს ცოტა ისეთი გაუაზრებელი ქმედებაა, შეიძლება იყოს ამგვარი პროფესიონალიზმი ნამდვილად გვაკლია. ანუ არის მთელი რიგი სფეროები, რომელსაც ჭირდება რეფორმები, გადამზადება, მომზადება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აქ კოორდინაციაზეა საუბარი და მარტო ერთი სფეროს მუშაობა, ერთი სტრუქტურის მუშაობა პრობლემას, მარ თქმა უნდა, ვერ შეასუსტებს. მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ხელს შეუწყობს აი ეს ღონისძიებები, რომელიც ბიუჯეტში არის, მომავალ წლის ბიუჯეტში დაგეგმილი,
ფსიქოლოგთან შეხვედრები, თუნდაც სარეაბილიტაციო ცენტრის გახსნა ძალადობის მსხვერპლთათვის და თუნდაც მოძალა. თეახ, ეს ყველაფერი ჩვენს ქალაქში გადადგმული პირველი ნაბიჯი და ძალიან კარგი იქნება, რომ თუნდაც ძალიან მცირე ნაწილს მდგომარეობაში მყოფი ადამიანებზე გაეწვიოს დახმარება, მაგრამ ნაც ის პირველი ნაბიჯები უდესმე ხომ უნდა გადაიდგეს. Ну, ეს არის ის, რომ გარკვეული პერიოდი შეიძლება განერიდოს რაღაც კონფლიქტურ სიტუაციას. რა თქმა უნდა, ერთიდან სამ თვემდე ეს ბევრს არაფერს არნიშნავს, თუმცა გარკვეული პერიოდი რაღაც გაანალიზება პროცესების განტვირთვა იმ დაძაბული სიტუაციიდან და პერიოდიდან და მომავალზე ფიქრი და ასე შემდეგ, აი ამისათვის დაეხმარება ალბათ ეს თვეები მხოლოდ და მხოლოდ, თუმცა დიდ პრობლემას ვერ მოხდის და ვერ, რა თქმა უნდა, ამიტომაც არ საჭირო. Ара, პრობლემა არ მოიხსნება. მაგრამ მე ფიქრობ, რომ აი ცვლილებები, რომელიც ოჯახში ძალადობის კანონში ეხლა შედის, რომ დაევალოს საკანონმდებლო ცვლილებები შედის, ისაც რომ ადგილობრივ ხელისუფლებას დაევალოს რაღაც ცვლილებების შეტანა ამ კუთხით, ფიქრობ, რომ ეს ერთგვარად ხელშეუწყობს ამ პრობლემის მოგვარებისკენ დარეგულირების ცვლასთორებს. ხა ეს ერთიანად ეს იმდენად დიდი და გლობალური პრობლემაა, ასე ერთ დღეში და ერთ კვირაში ამის გადაწყვეტა ძალიან რთული, რომ ძალიან კარგად მასწავლებს ახალგაზრდებს განმავლობაში. მოსახოთან დანაშაულო ქალბატონებს სიტყვა ოჯახში ძალადობის გაგონებაც არ უნდათ. დღეს უკვე ხმამაღლა საუბრობენ, თუმცა ყველაფერი რა თქმა უნდა და ძალიან ბევრი რამ რა თქმა უნდა უბრალოდ მენტალიტეტზეა დამოკიდებული და იმედია ის ცვლილებები, რომელიც იგეგმება ბიუჯეტში, რომელსაც მუშაობენ ჩვენი ორგანიზაციები, გარკვეულწილად საზოგადოებას ცოტათი მაინც შვებას მისცემს, იმისათვის რომ ნორმალური ცხოვრება და ნორმალური პირობები შეექმნათ. აი თქვენ ბატონ თამაზ, როგორ ფიქრობთ? Ай, რამდენად საჭიროა, რომ იმუშაოს ჩვენმა საბჭომ იმისათვის, რომ აი ეს პრობლემები გენდერული კუთხით იქნეს მაქსიმალურად გაზრდილი. მომავალ თუ 2015 წელს არ იქნება შესაძლებელი სრულად გაგრძელდეს მუშაობა, რომ არის თუ არა აუცილებელი საზოგადოებისათვის ამ კუთხით მუშაობა თქვენი სტრუქტურების. მე მაინცებადაც მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის პირადად მიუღებელია ძალადობაზე ჩემ წარმოუდგენელი მომენტებია და საერთოდ როცა ამ თემაზე ელაპარაკი, მე ძალიან შეიძლება ის შევყო რაღაც სუბიექტურ, მაგრამ ძალიან ნერვებს მიშლის ამ თემაზე საუბარი. მაგრამ მე მაინც გონია, რომ ეს ბოლო პერიოდში რაც ხდება ჩვენს თავს, ალბათ ეს მაინც გამოწვეული არის ქალბატონების გადინებით რესპუბლიკიდან. იქ სამუშაოს აქ არ როცა სამუშაო აქ არის ადგილზე, სამუშაო მაცივლები არიან სხვა ფირმებში. მე ეს ეჩვენობის ნიადაგია ეს ბავშვების მიტოვება, სხვის სამარად, განძილი სამარად, დებიას, ბაბუასთან დატოვებული ეს ბავშვები და შემდეგ ეს ყველაფერი თავს იყრის ძალადობაში და ალბათ გადაიზრდება იმ დიდ უბედურებაში, რაც გვქვირს. მაგრამ ეს საკითხები, რომელიც ჩვენ აღარ ჩამოთვალეთ აქ ადგილის საკითხები, პროგრამები კიდე, რომელიც მომავალში იყო გათვალისწინებული, ეს ამა ყველაფერმა ხელი უნდა შეუწყოს, რომ ეს პრობლემები მოიხსნას ნაწილობრივ მაინც და რა თქმა უნდა ბიუჯეტშიც ასახულია მომავალთვის ბიუჯეტში, მაგრამ მომდევნო წლებში კიდე მეტი ახალი პრობლემები უნდა დაემატოს და ეს ალბათ რაღაცნაირად ხელს შეუწყოს ძალადობის წინააღმდეგ ორგანიზებების მიმოვიდა დაყვანას. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებსაში მობრძანებისათვის. მე გიმსმენთ შევახსენებთ, რომ თქვენ უსვენებთ გადაცემას კულტურულ ჰუმანიტარულ ფონდის სოხუმის მიერ მომზადებულს პროექტის ფარგლებში გენდერული საკონსულტაციო საბჭოები ქალთა როლის ამაღლება რეგიონებში სოციალური ცვლილებებისათვის. პროექტს აფინანსებს გაეროს ქალთა ორგანიზაციის გენდერული თანასწორობის ფონდი. გადაცემა მიმოხდა მე ლია ხარაბაძე. დიდი მადლობა.